13 სექტემბერს ირანის დედაქალაქ თეირანში ეთნიკურად ქურთი ახალგაზრდა ქალი მასამინი ეგრეთ წოდებულმა მორალის პოლიციამ დააკავა. დაკავებიდან რამდენიმე საათში მის ოჯახს შეატყობინეს, რომ ამინი საავადმყოფოში იყო გადაყვანილი. ექიმებმა მასამინის სიკვდილი 16 სექტემბერს საჯაროდ დაადასტურეს. თვითმხილველებისა და ამინის ოჯახის წევრების განცხადებით, საპატიმროში გადაყვანისას მასამინი მორალის პოლიციის თანამშრომლებმა სცემეს. მას ეს დაკავების მოტივი ჰიჯაბის წესის დარღვევით ტარება იყო. მასამინის სიკვდილმა მწუხარების შოკისა და ბრაზის შემდეგ ჯერ სოციალურ ქსელებში კამპანიას, შემდეგ კი ირანის სხვადასხვა ქალაქში მასობრივ დემონსტრაციებს მისცა ბიძგი. განსაკუთრებით აქტიურობდნენ და დღემდე აქტიურობენ ქალები. აქციებზე ხშირად მოისმენთ ლოზუნგს „ქალის სიცოცხლე თავისუფლება“ ან „სიკვდილი დიქტატორს“. ეს უკანასკნელი ირანის ამჟამინდელ სულიერ და პოლიტიკურ ლიდერს, აიათოლა ალი ხამეინის მიემართება. პარალელურად სოციალურ ქსელში მიმდინარეობს კამპანია „არა ჰიჯაბის სავალდებულო ტარებას“. გარდა ამისა, ქალები საჯაროდ და ღიად წვავენ თავსაბურავებს, იჭრიან თმას და ამით გამოხატავენ როგორც სოლიდარობას დაღუპული ამინის მიმართ, ისე წინააღმდეგობას ქალთა ჩაგვრასთან დაკავშირებით. მე ამ საშინელ მოვლენებს არ ვუწოდებ პროტესტს, მე მას ვუწოდებ ომს. ასე ვიტყოდი, ირანში ახლა ომია, იმიტომ რომ პოლიცია ხალხს ესურის, სცემს მათ, კლავს. არავინ იცის ზუსტად თუ რამდენი ადამიანია დაღუპული. 2005 წლიდან ირანში სპეციალური პოლიცია ჩამოაყალიბეს, სპეციალური სამარშრუტო ტაქსები გამოიყვანეს და დააწერეს მორალის პოლიცია. ისინი დადიან ქუჩებში და აკავებენ ნებისმიერ ქალს, რომელიც გამოიყურება უფრო თანამედროვედ, ფერად ფერებშია შემოსილი, ან თმა უჩანს თავსაბურავიდან. ანუ თუ თავსაბურავის გარეშე არ ხარ, უბრალოდ თმა გიჩანს, ისინი გაკავებენ და მიყავხარ სპეციალური სამარშრუტო ტაქსისკენ. თუ კი ეუბნები, რომ არ გინდა მათ გაყვე, მე მქონია მსგავსი გამოცდილება. როდესაც მითქვამს, რომ არ მინდა გამოყვეთ, მაშინ ძალის გამოყენებით მიყავხართ. თუ ქალს არ უნდა გაყოლა, ამ დროს ქალი პოლიციელი მოდის. არიან ქალი პოლიციელები და კაცი პოლიციელები. ქალი პოლიციელი მოდის და ძალით მიყავხარ, თითქოს კრიმინალი იყო და თუ ვერ ახერხებს შენს საყვანას, მაშინ კაცი პოლიციელი მოდის და ეხმარება. ამის შემდეგ უკვე სპეციალური სამარშრუტო ტაქსიში კი შეურაცხყოფას აყენებენ ქალებს. თუ კი შეეპასუხები, იწყებენ შენს ცემას, როგორც ეს მასამინის შემთხვევაში მოხდა. ის სცემეს სამარშრუტო ტაქსიში, სცემეს მანამდეც, მაგრამ ჯერ კიდევ ამბობენ, რომ ჩვენის არ გვიცემია. მას შემდეგ, რაც სპეციალური სამარშრუტო ტაქსი შეივსება, ქალები მიყავთ განყოფილებაში. იქ იყენებენ ეგრეთ წოდებულ სწორად მოქცევის წესების ახსნას მათთვის. თუმცა ეს უფრო არის ტვინის რეცხვის და დამცირების პროცესი. ასევე გაძლევენ ნომერს, თითქოს დამნაშავე იყო, მკვლელი, და გიღებენ ფოტოებს. შემდეგ ეუბნებიან, რომ დაურეკო ოჯახის წევრებს, რათა მოგაკითხონ და მოგიტანონ გრძელი და მუქი ფერის შესამოსელი. ეს პროცესი შეიძლება გაგრძელდეს 8 ან 10 საათი. შემდეგ, როდესაც შენი ოჯახი მოდის და მოაქვს შესამოსელი, განყოფილებაში გთხოვენ ხელი მოაწერო დოკუმენტს, სადაც წერია, რომ ცუდად მოიქეცი. წესის დარღვევით იყავი ჰიჯაბით შემოსილი და არ გაიმეორებ მსგავს ქცევას. და თუ კი გაიმეორებ, შეუძლიათ რომ ისევ დაგაკავონ. 44 წელია, რაც ეს რეჟიმია ირანში და მათ ყველაფერი შეცვალეს. მანამდე არ იყო სავალდებულო ჰიჯაბი, არ იყო ამდენი აკრძალვა, როგორც ახლაა. მაგრამ რეჟიმი მოვიდა და თანდათანობით ყველაფრის უფლება წაგვართვეს. ეგრეთ წოდებული მორალის პოლიციისა და სამოსისა თუ ქალის ქცევის მაკონტროლებელი დამატებითი სახელმწიფო ორგანოების გამოჩენა ირანში ისლამურ რევოლუციას უკავშირდება. უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, ირანის გარდაქმნას მონარქიულიდან თეოკრატიულ სახელმწიფოდ, სადაც რელიგია პოლიტიკური ძალაუფლების გამყარების ინსტრუმენტად იქნა გამოყენებული და დღემდე ასე გრძელდება. თვითონ ირანის სახელმწიფოს რო შევეხოთ და ისტორიას, თუ როგორ შეიქმნა ირანის ისლამური რესპუბლიკა, ეს უკავშირდება 1979 წელს რევოლუციას ირანში, რომელიც სტუდენტების ამბოხებით დაიწყო და ეს იყო სოციალური ამბოხი, თუმცა შემდეგ რელიგიურმა წრეებმა ძალიან კარგად გამოიყენეს ეს და აიათოლა ხომეინის სათავეში ჩადგომით მოხდა ამ ირანის რევოლუციის გარდაქმნა, როგორც ისლამური რევოლუცია. და ირანი, რომელიც მანამდე იყო მონარქია, მას მართავდა ესე რომ ვთქვათ ირანის შაჰი, შეცვალა საერთოდ სისტემა. და საინტერესოა ის, რომ რელიგიური ელემენტი, გარდა იმისა, რომ სახელმწიფოს მოწყობის ყველა სისტემაში ჩაიდო, სახელმწიფოს სათაურში, სახელში ჩაიდო და ირანი გახდა ირანის ისლამური რესპუბლიკა, რაც პირდაპირ მიუთითებდა იმაზე, რომ ირანის საშინაო და საგარეო პოლიტიკა იქნებოდა უშუალო და
დაფუძნებული ისლამზე, ანუ რელიგიაზე და რელიგიური ნარატივი იქნებოდა სახელმწიფოს ყველა პოლიტიკურ სფეროში ჩადებული. შესაბამისად შეიქმნა ამ რევოლუციის შემდეგ ახალი სისტემა, რომელიც აიათოლების არსებობას დაეფუძნა და ეს აიათოლები სასულიერო პირები, შიიტი სასულიერო პირები გახდნენ, რომლებიც იყვნენ ირანის უმაღლესი ხელისუფალი, ირანის პრეზიდენტიც ამ აიათოლების დაქვემდებარების ქვეშ იყო და თეოკრატიული სახელმწიფოს ფორმა მიიღო ირანმა. რამაც თავიდან ვფიქრობ, რომ ნაკლებად ყურადღება მიაქცია ადგილობრივი მოსახლეობის, თუმცა უკვე წლების განმავლობაში უკვე მოსახლეობა მიხვდა, რომ ისინი სხვა ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდნენ და ეს არ იყო ის რევოლუცია, რისი მოთხოვნებიც მაშინ მოსახლეობას ჰქონდა. მას სხვა გეზი აიღო ჰიჯაბის ამბავით, რომელიც ამ ბოლო პერიოდში უბრალოდ ირანში ქალების გამოსვლებს და პროტესტს უკავშირდება, მაშინ იყო პირიქით მოწონებული და ირანელი ქალისთვის ჰიჯაბი იდენტობის ნაწილად იქცა. ეხლა ხშირად თქვენ შეიძლება მოისმინოთ ხოლმე, როდესაც მუსლიმი გოგონა ამბობს, რომ ჰიჯამი ჩემი იდენტობის ნაწილია. აი მაგალითად საფრანგეთის ამბები რო გავიხსენოთ, ხო, როდესაც საფრანგეთში და ბელგიაში ანტიჰიჯაბური ასე უხეშად ავარქვათ კანონი მიიღეს, მაშინ ამ კანონის ესე რა ვთქვათ არგუმენტი ერთი ის იყო, რომ თითქოს მუსლიმ გოგონებს ოჯახის წევრი მამაკაცები აიძულებენ ამ თავსაფრის შესამოსელის დარებას და თითქოს ამითი ქალების განთავისუფლებას შეუწყო ხელი ირიბად ამ ქვეყნების ხელისუფლებებმა. თუმცა ამას მოყვა ანტიჰიჯაბის დაცვის გამოსვლები მუსლიმ ქალებს შორის და ისინი ყველა ამბობდნენ, რომ ჰიჯაბი ჩემი იდენტობის ნაწილია და მე მაქვს უფლება, რომ ვატარო ეს შესამოსელი, რომელიც ჩემს რელიგიასთან მაკავშირებს. პოლიციამ ის გოგონა, ქურთი გოგონა დაიჭირა, იმიტომ რომ მას თითქოს და არასწორად ეკეთა ეს ისლამური თავსაბურავი ჰიჯაბი. თუმცა ისლამში თავსაბურავის ტარება კი არის, მაგრამ თუ არ გიკეთიათ, ამის გამო სასჯელი არსად არ არის. ეს არის შემდეგ უკვე ირანის აიათოლების მიერ ანუ მოფიქრებული კანონი, რომელიც გარკვეულად რელიგიას ეფუძნება, მაგრამ საკუთარი ინტერპრეტაციის ანუ მიხედვით ისინი ამითი ძალაუფლების შენარჩუნებას და კონტროლის მექანიზმს არჩევენ. ჰიჯაბის არტარების გამო არსად არწერია ისლამში, რომ ქალი უნდა დაისაჯოს, ან უნდა დაიჭირონ, ან უნდა გაამათრახონ, ან უნდა სცემონ მსგავსი რაღაცები ისლამის რელიგიას არ აქვს. ეს არის ადამიანის ნებაზე დამოკიდებული, რომ ან ატარებს, ან არ ატარებს ჰიჯაბს. ეს არის მისი არჩევანი ამ შემთხვევაში. ზოგისთვის იდენტობის ნაწილია, ზოგისთვის არ არის ეს იდენტობის ნაწილი და არ არის მისთვის სავალდებულო, რის გამოც ადამიანი არ ისჯება. ირანში ქალთა განმათავისუფლებელ ბრძოლას ერთგვარი სოციალური ექო ჰქონდა საქართველოშიც, სადაც შეიქმნა განწყობა, რომ ისლამური თემის წარმომადგენელ ქალებს თითქოს იდენტური ქმედებებით უნდა გამოეხატათ სოლიდარობა, ანუ მათაც უარი უნდა ეთქვათ თავსაბურავზე და ამგვარად შეერთებოდნენ წინააღმდეგობის მუხტს. ამგვარი განწყობისთვის ნიადაგი არაერთ სატელევიზიო საშუალებასა თუ სოციალურ პლატფორმაზე ჩამოყალიბდა. ქართული კონტექსტის უკეთ გააზრებისთვის სოლიდარობის თემა განცხადება გაავრცელა. ჩემი დაკვირვებით, ირანში მიმდინარე ამბოხი, რასაც მე დავარქმევდი ქალთა ამბოხი, ასე რა ვთქვათ, არის არა იმდენად მიმართული, ვთქვათ, არ არის იმდენად ანტიისლამური და ანტიჰიჯაბური ამბოხი, რამდენადაც ვთქვათ, სახელმწიფოს და უფრო მეტად ხელისუფლების და პოლიტიკური რეჟიმის წინააღმდეგ მიმართული ბრძოლა და ჯანყი, ასე რა ვთქვათ, იმ ხელისუფლების წინააღმდეგ, რომელიც თავისუფლებას აძლევს, აი ამ დონემდე ჩაერიოს მისი მოქალაქეების ცხოვრებაში, აკონტროლოს ნაციის თუ როგორ გამოვლენ ქალები ქუჩაში. ამიტომ ჩვენ გონია, რომ თავისი არსით ეს არის აი ამ ტოტალიტარული, ვთქვათ, რელიგიურ პოლიტიკური რეჟიმის წინააღმდეგ მიმართული ბრძოლა და მას რაღაცნაირად ესე ფართედ ანტიისლამურ თუ ანტირელიგიურ ბრძოლად არ უნდა შევრაცხოთ. ისეთ დახურულ პოლიტიკურ რეჟიმებში, როგორიც არის ირანი, ძალიან დიდი სამოქალაქო გამბედაობა და სიმამაცე სჭირდება ამგვარი, ვთქვათ, საპროტესტო ტალღის აგორებას. და ჩვენ გვახსოვს წინა დეკემბრის საპროტესტო ტალღა, როგორ ჩაახშო რეჟიმმა. ამიტომაც ჩემი აზრით, ეხლა ირანელი ქალები და არა მხოლოდ ქალები, აი ეს რაღაც საპროტესტო ტალღა გვაჩვენებს სიმამაცის გამბედაობის ძალიან მნიშვნელოვან გაკვეთილებს. გონია, რომ ეს რაღაცნაირად პერიფერიაში, ამ შემთხვევაში ქურთულ რეგიონში დასახლებული პროტესტი, იმიტომ გადაიქცა, ვთქვათ, ესეთ ფართო და ესეთ ფართო მასშტაბი იმიტომ მიიღო, რომ ის არ არის და არ დადის მხოლოდ ერთი ადამიანის აი ესეთ, ვთქვათ, ტრაგიკულ მკვლელობამდე, მე ვიტყოდი, არამედ ამაში ჩემი აზრით მოსახლეობა გამოხატავს არა მხოლოდ, ვთქვათ, აი ამ
პროტესტაც უხილს, რომელიც მორალისტური პოლიციის წინააღმდეგ აქვს, არამედ სხვა უხილებს. ჩვენ ვნახეთ, რომ ძალიან ბევრმა მედიამ თუ ორგანიზაციამ საქართველოში ეცადა, რომ ირანში მიმდინარე მოვლენები გადმოეტანა ქართულ კონტექსტში, ვთქვათ, კულტურის, აი ამ რაღაც საზოგადოებრივი მოცემულობების გათვალისწინების გარეშე და თითქოს იქ დაწყებული კამპანია ავტომატურად უნდა გადმოსულიყო აქ, თითქოს იქ ის ხო ის სიმბოლოები რაც იქ ხდებოდა თქვა თავსაფრის მოხსნა, მისი ცეცხლში შეგდება და დაწვა და ეს რაღაცა სლოგანი ხო ქალი სიცოცხლე და თავისუფლება თითქოს გადმოსულიყო აქ რომ თითქოს აქაც იმისათვის რომ ეს მხარდაჭერა სოლიდარობა და თქვა გენდერული თანასწორობისთვის ბრძოლის ბრძოლაზე მხარი დაეჭირათ აქაც თავსაფრიან ქალებს უნდა რაღაცნაირად უარი ეთქვა მათ თავსაფარზე მაგრამ ავიწყდებათ დროშამ კონტექსტი აქ არის ძალიან ძალიან განსხვავებული და სხვა ქვეყნებშიც სადაც თქვა სავალდებულო არ არის ის ჰიჯაბის ტარება ან თავსაბურავით შემოსვა ძალიან ხშირად არის ხოლმე თვითონ გოგონების და ქალების არჩევანი და ჩვენ რასაც უყურებთ საქართველოში რაღაც ძალიან ბევრი გოგოსთვის და ქალისთვის მათი სოციალური სამოქალაქო აქტივიზმის სიმბოლო იყო და ამით რაღაცნაირად რაღაც რელიგიური იმის გარდა რაღაც იდენტობას და საკუთარი თავის წარმოჩენას ახდენენ ქალები და როცა რაღაც მოუწოდებ მათ რომ ამაზე უარი თქვან ფაქტობრივად მათ თვითონ საკუთარ იდენტობის ნაწილზე თქვან უარი რაც ჩვენ ძალიან პრობლემურად და არასწორად მიგვაჩნია. ცირე ხნით გსურს რომ ისევ დაგაბრუნოთ ირანის ისლამური რესპუბლიკის ჩამოყალიბების სათავეებთან, ანუ იმ პერიოდთან, რომელიც ისტორიულ წყალგამყოფად ითვლება ირანის პოლიტიკური ცხოვრების გზაზე და რომ საც ხან ინტერპრეტირებულად და ხანაც ობიექტურად სხვადასხვა სოციალურ ნიშანს მიაწერენ ხოლმე. იმავდროულად ყურადღების გამახვილება პროტესტის გამოწვევ კომპლექსურ მიზეზებზე სრული სურათის უკეთ დანახვას შეუწყობს ხელს. ხო, მოკლედ რევოლუციას ცალსახად კარგი, ცალსახად ცუდი არ ყოფილა, უნდა დავიწყოთ მაგით, იმიტომ რომ არის რაღაც წარმოდგენები, რომ თითქოს ირანი შაჰის დროს იყო ჰიპერ თავისუფალი და ჰიპერ განვითარებული ქვეყანა, რაც ტყუილი არის. ასე არ ყოფილა და ნუ ძირითადად ხდება ხოლმე манипуლირება რაღაც ფოტოებით, რაღაც ძველი ჩანაწერებით და შემიძლია გითხრათ, რომ ეგეთი ცხოვრებით, რაც აი ეს მეინსტრიმულ მედიაში მედია გუშვენებს ხოლმე ირანის შესახებ, ალბათ ცხოვრობდა ირანის ძალიან პატარა პროცენტი. მაშინ ან ძირითადად მოსახლეობა უფრო მეტად ცხოვრობდა არა урბანულ გარემოში, უფრო მეტად კონსერვატორული იყო, უფრო მეტად კიდე ტრადიციული იყო და შესაბამისად ეს ისლამური რევოლუცია არ ყოფილა სადღაც ჰაერიდან მოტანილი და თვითონ საზოგადოებაშიც, საზოგადოების რაღაც ნაწილში იყო ეს განწყობა, რომ მათ უნდათ ისლამური რესპუბლიკა. Ну, ისლამური რესპუბლიკის შემდეგ, რაც უკვე ახალი პერიოდი იწყება, პირველი 8 წელი იყო ომი და ну, ასე თუ ისე რაღაცებზე ხდებოდა თვალის დახუჭვა. იგივე ამ რაღაც კანონების გამკაცრებაზე, დრესკოდის მიმართულებით, იგივე ეკონომიკურ საკითხებზე, მოკლედ თელრიგ საკითხებზე, რაზეც დღეს არ ხდება. ამის შემდგომ იყო შედარებით უკვე 90-იანები, როცა შედარებით უკეთესი 90-იანები, როცა ეკონომიკურად ნელა-ნელა დაიწყო ირანმა წელში გასწორება, რაღაც ნავთობის გაყიდვა. მაშინ უკვე დაიწყო ხალხმა, ესე იგი, სოფლებიდან ქალაქებში გადმოსვლა, გამოჯობესდა ბევრი ადამიანის გარკვეულ წილად ცხოვრების დონე, ანუ თუ მანამდე მიწურებში ცხოვრობდნენ, შემდეგ უკვე რაღაცა სიტყვაზე კორპუსებში პატარა სახლები მაინც ჰქონდათ. ადამიანის უფლებების კუთხით გეტყვით, რომ არც შაჰის რეჟიმი იყო მაინდამაინც მობიერი და ჰუმანური, მაშინაც ერთ-ერთი მიზეზი და ერთ-ერთი პრობლემა, რის გამოც მაშინ ხალხი გამოვიდა ქუჩებში. განსაკუთრებით ეს ეხება სტუდენტებს, თქვა ნაციონალისტებს, მემარცხენეებს, ლიბერალებს, ანუ ცალსახადის რევოლუცია ისლამური არ ყოფილა თავიდან. ეს ხალხი აპროტესტებდა იმ სისასტიკეს, იმ არაადამიანურ მოპყრობას, რაც თქვა შაჰის მაშინდელ საიდუმლო პოლიციას ჰქონდა ხოლმე. ანალოგიურად ეს პრობლემები გაგრძელდა შემდგომ უკვე ისლამური რევოლუციის შემდეგაც და რაღაც საკითხებში პირიქით უფრო გაუარესდა. თქვა სიტყვაზე ნაკლები თავისუფლება ჰქონდა ადამიანს არჩევანის. Ну, машин ту конституციურ დონეზე არისო შეზღუდული. სიტყვაზე ხალი რას შეიძლება და უფრო მეტად მაგას თემი ან სიტყვაზე სოფლის ახუნდი ამ მოლაწყვეთ და
ეს ყველაფერი შემდეგ დარეგულირდა საკანონმდებლო დონეზე. თქვათ, შემდგომ იყო ესეთი ძალიან ცუდი პრაქტიკა, როგორიც იყო მაგალითად სახალხო სიკვდილით დასჯა ადამიანების ჩამოხრჩობა. ანუ არ ვამბობ, რომ ეს არის მხოლოდ ამ 40 წლის პროდუქტი. ანუ ირანში ესეთი რეჟიმები, ანუ ესეთი რეჟიმი იყო მანამდეც. ანუ არ ეხა ისე არ გაიგოთ, რომ მე ვახდენ რაღაც ამ რეჟიმის გაკეთილშობილებას ან რამე. არა, მანამდეც იყო სიკვდილით დასჯა, მანამდეც იყო ადამიანების მიმართ ცუდი მოპყრობა, მანამდეც იყო პოლიტიკური დევნა, ეხლაც გაგრძელდა უბრალოდ. ეხლა უფრო მეტად ესეთი სახე მიიღო. მაგალითად, აი ნელა-ნელა ხდებოდა. 90-იანებში პირველად რაც ესეთი თვალში შესამჩნევია ეს დიდი პროტესტი მოყვა ამას იყო პრესის თავისუფლების შეზღუდვა, ხო? როცა 99 წელს გააპროტესტეს კიდეც ეს თეირანის სტუდენტებმა და სისხლის დაიღვარა პირველად. მე უკვე 2009 წელს იყო, როცა ნუ ფაქტობრივად პრეზიდენტის არჩევნები, ანუ თვალსა და ხელშუა გაუყალბეს ხალხს და ამაზე აგორებული პროტესტი ჩაახშეს. რა შეეხება ამ გამოსვლებს, რით განსხვავდება სხვა გამოსვლებისგან? შეიძლება ვთქვათ, რომ არიან უფრო მეტად ორგანიზებულები, ვიდრე წინა აქციებზე. ანუ მე რასაც ნახულობ ხა იმ ვიდეოებით, თქვათ, იგივე იმ სოციალურ ქსელებში აქტიობებით, აშკარად ეტყობა, რომ კარგად მომზადებულია, კარგად აქვთ გააზრებული, რას აკეთებენ და როგორ აკეთებენ. პლუს ამას იგრძნობა, რომ მეორე მხარეს, ანუ ნელა-ნელა ეტყობა დაღლა რა ამ სამართალ დამცველებსაც, იმიტომ რომ ის პრობლემები, რის გამოც ეს ხალხი ახლა გამოსული, შეიძლება ჰიჯაბი არ აინტერესებს ამ სამართალ დამცველებს, მაგრამ აინტერესებს ის, რომ ის ხელფასი, რაც მათ აქვთ ამ ჰიპერინფლაციის გამო, ფაქტობრივად არაფერში არ ყოფნით, ის, რომ მაგალითად არასამუშაო საათებში უწევთ მეორე სამსახური შეთავსება, მაგალითად ტაქსაობა და ასე შემდეგ. სოლიდარობა და მის ირგვლივ გაერთიანებული ათასობით დემონსტრანტი ახლა მთელ მსოფლიოს უბიძგებს აქტიურობისკენ. მასობრივ აქციებს დღემდე რამდენიმე ათეული ადამიანის სიცოცხლეც ემსხვერპლა. თუმცა ამას არ გამოუწვევია პროტესტის შესუსტება. პირიქით, საუბარი გამოსვლების პოლიტიკურ და სოციალურ გავლენაზე სულ უფრო იკრებს ძალას. ეტაპობრივად ქალების განმათავისუფლებელმა ბრძოლამ ახალი სოციალური შრეები შეიძინა და ის ეკონომიკური თუ სხვა სახის წუხილების თავმოყრის წერტილად ჩამოყალიბდა. ჩემს ხალხს სრულებით უნდა ამ რეჟიმის შეცვლა და არა მხოლოდ ჰიჯაბის ვალდებულების შეცვლა. ისინი დაღლილი არიან ამ ყველაფრით და სურთ ყველაფრის შეცვლა. მათ რევოლუცია სურთ. ჯერ კიდევ დიდი ხნის წინ ჩემმა ხალხმა თქვა, რომ ეს რევოლუცია ქალების რევოლუცია იქნება. ეს დიდი ხნის წინ იყო. შეიძლება უბრალოდ თქვენ ახლა გაიგეთ მასა ამინის დაღუპვის შემდეგ. მე და ჩემი ხალხი ირანში თუ მის გარეთ ძალიან იმედიანად ვართ ახლა განწყობილი. ჩვენ ვხედავთ, რომ ირანელი ხალხი გაერთიანებულია და მათ მხოლოდ ერთი სურვილი აქვთ, მათ ამ რეჟიმისგან სურთ გათავისუფლება. ჩვენ არ გვინდა აიათოლას მსგავსი ლიდერი, ჩვენ არ გვინდა მეფე, როგორც მანამდე იყო. არც ერთი ყოფილა ირანისთვის კარგი. ხალხმა ახლა უკვე იცის ეს ყველაფერი, იცის რას სურთ მათ და იბრძვიან კიდეც თავისუფლებისთვის და უფლებებისთვის. როდესაც მთელმა მსოფლიომ დაინახა, რომ ერთი უდანაშაულო გოგონა დაიღუპა შარფის გამო, ასეთი უმნიშვნელო რაღაცის გამო, მათ დაიწყეს ამის შესახებ საუბარი. სხვადასხვა ქვეყანაში ხალხმა დაინახა, რომ ირანელი ხალხი მამაცია, პოლიცია კლავს და მაინც ქუჩაში არიან. ამის შემდეგ მათაც დაიწყეს სოლიდარობის გამოხატვა. პირველად ვხედავ, რომ ასეთი მასშტაბით ხალხი გარეთ გამოდის, მხარს უჭერს და სოლიდარობას უცხადებს ირანელ ხალხს. ნებისმიერი სახის მხარდაჭერას, ნებისმიერი სახის სოლიდარობას იმედი და ენერგია მოაქვს ირანელი ხალხისთვის, რათა გააგრძელონ ეს ბრძოლა, რადგანაც ისინი არ იბრძვიან მხოლოდ საკუთარი თავისთვის, ისინი იბრძვიან ყველა ჩვენგანისთვის, იმიტომ რომ ირანის რეჟიმი ძალიან სახიფათოა მთელი მსოფლიოსთვის. ახლა ჩემი მამაცი ხალხი, გაბედული ახალგაზრდობა, საკუთარი სისხლისა და სიცოცხლის ფასად იბრძვის და მე ამას ძალიან ვაფასებ. ვცდილობ მეც შევიტანო ჩემი წვლილი. ვიყო მათი ხმა, გავავრცელო მათი სათქმელი, გავაღვივო სოლიდარობა, რათა მივცე იმედი და ძალა, რომ გააგრძელონ ეს ბრძოლა. და მე ველოდები ქართველი ხალხისგან, მთავრობისგან, რომ მათ მხარი დაუჭირონ ხალხს და არა რეჟიმს.
Solidarobis akciebi Batumshits ramdenjerme gaimarta. Ertxel Iranis sakonsulostan da shemdeg ukve Evropis moedanze. Akciebshi etnikurat kartveli da iraneli khalebi monatsileobnen. Isini sakutar satkmels svadasva vizualuri sashualebit gamokhatavnen da khas usvamnen imasats rom art sakartveloshia khalebis qopa zalodobisgan tavisupali. Qovelzqleurat femitsidis anu khalis moklis fakt genderul niadagze an masse ganxortselebuli zalodobis shemtkhovebis samtsukharot ariklebs. Ubralot shekreba iqos ამ დემონსტრაციის სახე არ ქონდა, იქვე ქონდა წაღებული ქაღალდები, მარკერი, სადაც წერდით ყველა ჩვენს აზრს, შემდეგ გავჩერდით დაახლოებით 1 საათი, გადავინაცვლეთ საკონსულოსთან და მივაკარით ჩვენი, ასე ვთქვათ, მესიჯები ირანელ ქალებს და მსოფლიოს მათთან. გავიმეორეთ იგივე შემდეგ აქციაზეც, თუმცა მომდევნო დღეებში უკვე როგორც ირანელი მოსახლეობა ჩემოგვიერთდა და ისინი ამბობდნენ, რომ რაღაც მუქარის შემცველს არებს თუ მესიჯებს იღებდნენ უკვე საკონსულოსთან და მათ გამო ანუ შევწყვიტეთ იქ გადანაცვლება. აქ ორ საკონსულო, ანუ დაიწყეს, დავიწყებ თქვენზე ინფორმაციის შეგროვებას, ანუ გავაგზავნით ალბათ თქვენს ფოტოებს ირანში და მერე როგორ ჩახვალთ. ეს არის ის, რასაც ირანელი მოსახლეობა აცხადებს, თუმცა საკონსულომ უარყო აბსოლუტურად ყველა ბრალდება და თქვა, რომ ძალიან გაოცებულები არიან ამის მოსმენით, მაგრამ იმდენმა სხვადასხვა ადამიანმა სხვადასხვა წყარომ დაადასტურა, რომ ცოტა ეჭვსვადებს მათი პასუხი. ქალების ჩაგვრის ძალიან დიდხნიანი ისტორია გვაქვს კაცობრიობას სამწუხაროდ. ფაქტიურად, რაც პატრიარქატში ვართ, ქალები სულ მუდმივად ვიჩაგრებით. საქართველოში ეს ჩაგვრა არ შეწყვეტილა. ჩვენ ვიცით, რამდენი ქალი ემსხვერპლა ეგრეთ წოდებული საყვარელი მამაკაცის ტყვიას თუ დანას, მხოლოდ იმიტომ, რომ არ ემორჩილებოდა მათ ნებას. ქალებს მუდმივად, არა მხოლოდ საქართველოში, ძალიან ბევრ ქვეყანაში და არა მხოლოდ ირანში, ძალიან ბევრ ქვეყანაში უწესებენ მამაკაცები, უწესებენ წესებს, დრესკოდებს, ქცევის ნორმებს, რაც არ ვრცელდება მათზე, ვრცელდება მხოლოდ ქალებზე და საკმარისია მცირე გადაცდომა. ქალი შეიძლება ქალზე შეიძლება მოხდეს ძალადობა ან სულაც სიცოცხლეს გამოასალმონ. იგივე ხდება ირანშიც, მათთვის ეს ჰიჯაბის ტარება და ნებისმიერ რელიგიური აღსარებლობა იქნება ეს თუ ნებისმიერ ტიპის სამოსი, რომელიც აცვია ქალს, მამაკაცს არ აქვს მნიშვნელობა, მისი უფლება, მისი ნება, უნდა ჩაიცნოს, უნდა არ ჩაიცნოს. ეს არ უნდა იყოს თავს მოხვეული. ჩვენთანაც ვხედავთ ძალიან ბევრ ფაქტს სამწუხაროდ ყოველწლიურად, რამდენი ქალი ემსხვერპლა თავისუფალი ნების გამოვლინებას. მის მიერ გადადგმულ დამოუკიდებელ ნაბიჯებს გაყროდა ქმარს, რომელიც რომელთანაც არ ვიცი, არ უნდოდა ცხოვრება უბრალოდ. და ეს უკვე საკმარისი მიზეზია, რომ მან ოჯახი დაანგრიოს. ან ხელახლა შეექმნა ოჯახი, ან წასულიყო ქმრის ნების წინააღმდეგ. და რიცხვები სამწუხაროდ სტატისტიკა არ იკლებს, იმატებს. ქალები ირანში და არამარტო ირანში მუდმივად არიან ზეწოლის ჩაგვრისა და ძალადობის მსხვერპლნი. ისინი განსაკუთრებით განიცდიან საზოგადოებრივ კონტროლს, ამით გამოწვეულ დამანგრეველ შედეგებსა და სიცოცხლის მოსპობასაც კი. ქალი სიცოცხლე თავისუფლება. ამ ლოზუნგით, საგანგებო შემართებითა და თავდადებით ირანში ქალები სიცოცხლის ფასად თავისუფლებისთვის ებრძვიან. ეს აღარ არის ირანელი ქალების ბრძოლა მხოლოდ სავალდებულო ჰიჯაბის წინააღმდეგ. ეს არის ბრძოლა რეჟიმის წინააღმდეგ. ირანში დაწყებული პროცესები კიდევ ერთხელ უნდა გახდეს იმაზე დაფიქრების საგანი, თუ რამდენად მძიმეა ქალების ყოფა თავისუფლების მოპოვების გზაზე. რამდენად საჭიროა ამ პროცესში თითოეული ჩვენგანის მხარდაჭერა, თანაგანცდა და სოლიდარობა. ჯიან, ჯიან, აზადი, women, life, freedom.